ტესტი იმის გასარკვევად, თუ როგორი ტიპის ადამიანი ხარ, ინტროვერტი თუ ექსტრავერტი. შეხედეთ ეკრანზე გამოსახულ ნახატს და დაიმახსოვრეთ, რაც პირველად დაინახეთ. იმედია დაიმახსოვრეთ. ახლა შედეგები ვნახოთ. თუ ნახატზე მთვარე დაინახეთ, დიდი ალბათობით ინტროვერტი ხართ. თქვენ ჩაკეტილი ადამიანის შთაბეჭდილებას ტოვებთ. ამასთანავე გაგაჩნიათ მოთმინებისა და მიზანდასახულობის გასაოცარი უნარი. თუ სახეები დაინახეთ, ესე იგი ექსტრავერტი ხართ. ძალიან ქარიზმატული პიროვნება ბრძანდებით, გიყვართ ადამიანებთან ურთიერთობა. ნებისმიერ სიტუაციაში სიმართლეს ამბობთ. თქვენი ხასიათის ძლიერი მხარე შეუდრეკელი ნებისყოფაა, რომელიც გეხმარებათ თქვენს მიერ დასახული ნებისმიერი მიზნის მიღწევაში. თუ თქვენ პეპელა დაინახეთ, ესე იგი ამბივერტი ხართ. ოპტიმისტი ხართ, მაგრამ ვერ იტანთ ვერანაირ პიროვნულ ზეწოლას. რეალურად თქვენს თავში აერთიანებთ ორ რთულად თავსებად ხასიათის თვისებას. ზოგ სიტუაციაში იქცევით როგორც ექსტრავერტი, ხოლო ზოგიერთში როგორც ინტროვერტი. აბა რა სიტყვით? ემთხვევა? დაწერეთ კომენტარებში პასუხები. ნახეთ, რამდენი ადამიანი გგავთ ამ ნიშნით. ხოლო თუ უფრო მეტი გინდა გაიგო შენს თავზე, გამოიწერე ჩვენი არხი და არ გამოტოვო შემდეგი დღის რჩევა.